გამარჯობათ, მოგესალმებით პატრიცემულო ტელემაყურებლებო. ეთერში გადაცემა თავისუფალი სივრცე. დღევანდელი ჩვენი გადაცემაც არის განსაკუთრებული, ეძღვნება სოფლის მეურნეობას და იმ მნიშვნელოვან პრობლემას, რომელიც უახლოეს წლების განმავლობაში საქართველოს სოფლის მეურნეობას შეაწუხა. ეს არის ფაროსანას თემა, რომელიც ძალიან აქტუალურია. ჩვენ ვიცით განსაკუთრებით ამ 2 წლის განმავლობაში, რომ დასავლეთ საქართველოში ძალიან ბევრი ფერმერი დაზიანდა და დაზარალდა ამის გამო, ბევრმა ვერ აიღო მოსავალი, სავარაუდოდ საუბარი იყო, რომ ზოგან 30, ზოგან 40, ზოგან 70% მოსავლისა იქნა დაღუპული ამ მავნებლის გამო და საქართველოს მთავრობამაც, ხელისუფლებამაც განსაკუთრებული ზომები მიიღო ამასთან დაკავშირებით და უკვე 2 წელზე მეტია მიმდინარეობს ბრძოლა ამ მავნებლის წინააღმდეგ. ზუსტად ამ პროგრამის შესახებ გვინდა რომ გესაუბროთ თქვენ და იმ ზიანზე და ზარალზე, რომელიც მოაქვს ამ მავნემ წელს. ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენი დღევანდელი სტუმრები არიან სურსათის ეროვნული სააგენტოს მცენარეთა დაცვის დეპარტამენტის უფროსი ბატონი ნიკოლოზ მესხი. მოგესალმებით ბატონო ნიკოლოზ, დიდი მადლობა რომ ჩამობრძანდით ჩვენთან თბილისიდან და იღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. და ასევე დავით კაკაშვილი, გორელებისთვის და გორის რაიონისთვის ცნობილი ადამიანი, აგრონომის სამეცნიერო კონსულტანტი, რომელიც უშუალოდ აგროსფეროს და სოფლის მეურნეობას სპეციალისტია, ყოველთვის ცნობილი და ზუსტად ბატონი დავითიც მოვიწვიეთ ამ გადაცემაში. დიდი მადლობა ბატონო დავით. მე პირველ შეკითხვით ბატონო ნიკოლოზ თქვენთან მინდა გადმოვიდე ეს სცენარი, აი დიდი ხანი არ არის, რამოდენიმე წელი რაც საქართველოში გამოჩნდა, განსაკუთრებით დასავლეთ საქართველოში და ჩვენ ვიცით რომ ბევრი ფერმერი დააზიანა ამ მავნებელმა, მოსავალი დააკარგვინა. რა ჯერ იმით სტატისტიკით დავიწყოთ რა მასშტაბებია და რა ზარალი ვნახეთ ჩვენმა ქვეყანამ სოფლის მეურნეობის მხრივ ამ წერის მხრიდან და დღევანდელი მდგომარეობა როგორია მისი გავრცელების არეალი. მოგესალმებით, მივესალმები ტელემაყურებლებს. სურსათის ეროვნული სააგენტო ბოლო 2 წელია მასშტაბურ ღონისძიებებს ატარებს ინვაზიური მავნემ წერის აზიური ფაროსანას წინააღმდეგ. ეს მავნებელი არის პოლიფაგი, რაც ნიშნავს რომ იკვებება მრავალი მცენარით და მეცნიერულად არის დასაბუთებული, რომ 300 მცენარეა მისი, ასე ვთქვათ, მასპინძელი და შეუძლია დააზიანოს. ეს არის იგივე სასოფლო-სამეურნეო კულტურები, როგორც ხეხილოვანი კულტურა, ასევე მარცვლოვანი, ბოსტნეული სხვადასხვა კულტურები, ასევე ტყიჟიშებზე შეიძლება ამ მავნებელმა გამოიწვიოს დაზიანება და ასევე დეკორატიულ მცენარეებზე. ამდენად ძალიან მნიშვნელოვანია მის წინააღმდეგ გატარებული იყოს ბრძოლის ღონისძიება და ჩვენ მასშტაბურ ღონისძიებებს ვატარებთ ამ 2 წლის მანძილზე ამ მავნებლის წინააღმდეგ. რაც შეეხება მისი გავრცელების არეალს, დასავლეთ საქართველოში არის გავრცელებული ეს მავნებელი. ეს არის პირველად როდესაც დაფიქსირდა საქართველოს ტერიტორიაზე, ეს არის აფხაზეთის ტერიტორია, ასევე ანუ ოკუპირებული ტერიტორია, რომელშიც პირველად დაფიქსირდა ეს მავნებელი და იქიდან შემოვიდა უკვე სამეგრელოში, შემდეგ გურია, აჭარის რეგიონი, ასევე იმერეთის რეგიონი, სადაც ეს მავნებელი გვხვდება, სადაც შეუძლია მან მოიტანოს ზიანი სოფლის მეურნეობისთვის და ჩვენი ღონისძიებების ზუსტად აქ არის, ასე ვთქვათ, კონცენტრირებული. შექმნილი არის ამისთვის, ესე იგი, საორგანიზაციო, საკოორდინაციო შტაბი სამეგრელოს რეგიონში, საიდანაც ხდება ღონისძიებების მართვა და ის პროგრამა როგორც ვიცი, აი ყველაზე დიდი ზარალი ფერმერებში რაც გამოიწვია, ეს ხო თხილის მოსავალი და სიმინდის მოსავალია რა. კი, ეს მავნებელი, ანუ აქ არის მას აქვს პრიორიტეტული მცენარეები, რომელსაც ყოველ შემთხვევაში მასზე გადადის და იწვევს მის დაზიანებას და მათ შორის, რა თქმა უნდა, არის ეს კულტურები, იგივე სიმინდი, იგივე თხილის კულტურა, რომელზედაც იწვევს ეს მავნებელი დაზიანებას და აზიანებს ამ მავნებელს. ერთ-ერთი შემოსავლის მთავარი წყაროა ფერმერებისთვის თხილი, აი როგორც ჩვენთან ვაშლი მაგალითად და ხილის კულტურები, იქ არის თხილი, რომელსაც მოსახლეობა შემოსავალს ნახულობს და ეს კულტურები მნიშვნელოვანია. მნიშვნელოვანია კულტურების დაცვა და არა მარტო აზიური ფაროსანასგან, იმ მავნე ორგანიზმებისაგან, რომელიც გავრცელებულია იგივე თხილის კულტურაში და ჩვენ ბოლო 2 წელია ვაკეთებთ ამ ანალიზსაც და ხდება ნიმუშების აღება გადაგზავნა ლაბორატორიაში როგორც ჩვენთან ასევე საზღვარგარეთ და თხილის მაგალითზე ვიტყვი რომ იქ გამოვლენილია 15 ორგანიზმი კიდევ სხვა რომელთაც ფაროსანას გარდა რომელთაც შეუძლია გამოიწვიონ ძალიან დიდი დაზიანება და მოსავლიანობის მკვეთრი დაცემა. ამიტომ მნიშვნელოვანია კომპლექსური ღონისძიებები იყოს გატარებული როგორც ასე ვთქვათ აზიური ფაროსანას წინააღმდეგ ასევე სხვა მავნე ორგანიზმების წინააღმდეგ. ბატონო ნიკოლოზი გაწყვეტენ დიდი შემინდა რომ ეს ვისაუბროთ და ჩვენს მოსახლეობას ინფორმაცია მივაწოდოთ. აი თხილთან მიმართებაში და შეიძლება
ჩვენთანაც არის ეს კულტურები გავრცელებული და შეიძლება ქართლშიც და აღმოსავლეთ საქართველოში ეს პრობლემა დადგეს. აქამდე მე როგორც ვიცი, დასავლეთ საქართველოში თხილი არ იწამლებოდა და ფერმერები პირდაპირ იღებდნენ მოსავალს. ეხლა უკვე საჭიროებაც არის იმისა, რომ თხილი მოიწამლოს და ეს მავნებელი იქნეს განადგურებული, რომ უკეთესი მოსავალი მიიღო და საერთოდ გადაარჩინონ მოსავალი თხილისა. ანუ თქვენ სთავაზობთ ფერმერებს აი კონკრეტულად რა დახმარებას რომ თავის მოსავალი გადაარჩინონ, ფაროსანას ებრძოლონ, ანუ რეგულარული წამლობები უნდა ჩაატარონ. კი, ნებისმიერ სასოფლო-სამეურნეო კულტურას სამწუხაროდ საქართველოს არ დგას მარტო ამ პრობლემის წინაშე და მავნე ორგანიზმები ზოგადად ყველა სასოფლო-სამეურნეო კულტურას უქმნის პრობლემას და მონაცემს მოვიყვან გაეროს სურსათისა სოფლის მეურნეობის ორგანიზაციის FAO-ს ანგარიში ჩვენ ვკითხულობთ რომ სოფლიოში მავნე ორგანიზმების მიერ გამოწვეული ზიანი ყოველწლიურად ეს არის 35-დან 40%-მდე. ეს იმ ფონზე, როდესაც წარდება ღონისძიებები. აქ არის სხვადასხვა მავნე ორგანიზმები და ანუ ჭირდება ნებისმიერ სასოფლო-სამეურნეო კულტურას სცენართა დაცვითი ღონისძიებების გატარება. ეს არის თხილშიდაც. ეხლა ჩვენ ბოლო პერიოდში უფრო ინძლავრა, ასე ვთქვათ, იმ დაავადებებმა და გააქტიურდა იმის ფონზე, რომ გაიზარდა თხილის ფართობები. ასევე ბოლო პერიოდში ჩვენ გაზაფხულზე გვაქვს უჩვეულოდ ჭარბი ნალექი და ხშირ შემთხვევაში სამჯერ აღემატება საშუალოდ იმ პერიოდისთვის არსებულ ნალექს წინა წლებში. ეს ჭარბი ნალექი პირველ რიგში პროვოცირებას უწევს იმ სოკოვან ორგანიზმებს, რომლებიც ვითარდება ჭარბი ტენიანობის და ჭარბი ნალექის პირობებში და ასევე გარკვეულ, ასე ვთქვათ, პერიოდში შეუძლებელს ხდის მცენარეთა დაცვითი სამუშაოების ჩატარებას. ასევე ბოლო 2 წელია ჩვენ გვაქვს საკმაოდ რბილი ზამთარი და მავნე ორგანიზმების დარეგულირება არ ხდება ბუნებრივად. ანუ ყინვა ნაკლებია შესაბამისად ეს მავნე ორგანიზმები არ ნადგურდებიან თავისებურად და თბილი ზამთარი ხელს უწყობს მათ გამოზამთრებას და გამრავლებას. ამ თუ გამოიზამთრებს ჩვენ ბუნებრივ პირობებში მავნე ორგანიზმები რეგულირდებიან სხვადასხვა გარემო ფაქტორების მიერ და თუ არ იყო ესეთი მკაცრი ზამთარი და დაბალი ტემპერატურა, იქ უფრო ძალიან ბევრი გადარჩება და შესაბამისად მეტი გამოვა. დასავლეთ საქართველოში იმიტომაც გავრცელდა ეს მავნე მწერი, რომ იქ ნაკლები ტემპერატურა თბილა უფრო ზამთარში და შესაბამისად გამოზამთრების პირობები უფრო ხელსაყრელი აქვს ამ მავნე მწერს. კი, აქვს ამ მავნებელს შეუძლია გამოიზამთროს როგორც ასე ვთქვათ, ტყის პირობებში, სხვა მცენარეების თავშესაფრებში, ასევე სახლებში მიიწევს უკვე გამოსაზამთრებლად და ეს ამ მავნების ბიოლოგიიდან გამომდინარეობს, რომ ზამთრის დაბალ ტემპერატურას დააღწიოს თავი. ასევე დაუბრუნდები იგივე თხილის კულტურას, აქ მნიშვნელოვანია გატარებული იყოს ღონისძიებები. პირველი ეს მცენარეთა დაცვით ღონისძიებები, რომელიც გულისხმობს არა მარტო ქიმიურს, არამედ სხვა ღონისძიებებს, ინტეგრირებული დაცვა არის ამის აუცილებელი, იგივე მწვანე ოპერაციების ჩატარება, აგროტექნიკური ღონისძიებების ჩატარება, იგივე გასხლა იმ ფოთლების, ჩამოცვენილი ფოთლების, სადაც ზამთრობს და ასე ვთქვათ, ინფექციის წყაროა ეს უკვე მომავალი წლების როდესაც ჩვენ ამ იმას გავიტანთ, ფიტოსანიტარული ფონი უმჯობესდება, კი, თავისთავად. იქ გასხლა, სხვადასხვა მავნე ორგანიზმების წინააღმდეგ ბრძოლა და ასევე რაც მნიშვნელოვანია, გამოკვება იმ საჭირო ელემენტებით, რომელიც ჭირდება მცენარეს მაღალი და ხარისხიანი მოსავლის მისაღებად. ამისთვის ჩვენ გარდა ფაროსანას, ასე ვთქვათ, პროგრამისა და იმ საინფორმაციო მასალებისა, რასაც ვარიგებთ, ვავრცელებთ მოსახლეობაში, ჩვენ გასულ წელს შევიმუშავეთ თხილის დაცვის სქემა და დაურიგეთ, გადავეცით მოსახლეობას. იქ არის მითითებული ის პრეპარატები, წამლობის ჩატარების ვადები იმ ძირითადი მავნე ორგანიზმების წინააღმდეგ, რაც გვხვდება ჩვენ თხილის კულტურაში. ფერმერებმა, ვინც გააკეთა ამ პროგრამიდან, ამ დაცვის სქემიდან მინიმუმი მაინც მას რა თქმა უნდა ქონდა შედეგი. სწორად ჩატარებულ, კი, თავისთავად, სწორად ჩატარებულ ღონისძიებას, რა თქმა უნდა, თავის შედეგი ექნება. ჩვენ თუ არაფერს არ გავაკეთებთ და არ ჩავატარებთ მცენარეთა დაცვის ღონისძიებებს და იმ ღონისძიებებს, რაც აუცილებელია ნებისმიერ სასოფლო-სამეურნეო კულტურისთვის, უნდა შევეგოთ იმას, რომ როგორც ადრე იყო და ამბობენ ამ ფრაზებს ხშირად, რომ ადრე მოდიოდა, არაფერი არ ჭირდებოდა, ეხლა ესე აღარ იქნება. შეიცვალა ბევრი რამე. თავისთავად. შესაბამისად, სცენარისაც უფრო მეტი მოვიდა უნდა. ბატონო ნიკოლოზ, მე მინდა გითხოთ თქვენ სახელმწიფო პროგრამაზე ფაროსანას წინააღმდეგ ბრძოლის, მაგრამ სადამ ამ კითხვით გადმოვიდეთ თქვენთან, ბატონ დავითთან მინდა ვკითხო. ჩვენ რეგიონში შიდა ქართლი, გორის მუნიციპალიტეტი, მოგეხსენებათ ჩვენი მუნიციპალიტეტში, მაგალითად გორის მუნიციპალიტეტში, სოფლად უფრო მეტი მოსახლეობა ცხოვრობს, ვიდრე ქალაქად, ორჯერ უფრო მეტი თითქმის, ვიდრე ქალაქ გორში და ეს სოფლად მაცხოვრებელი მოსახლეობა
უშუალოდ აგროსფეროთი არის დაკავებული, სოფლის მეურნეობაზეა დამოკიდებული, აი ეს კულკოვანი თუ კენკროვან კულტურების მოყვანაზე და ეს თავარი შემოსავლის წყაროა უმრავლე ადამიანისთვის. რა მდგომარეობა ბატონო დავით ხო თქვენ იცნობთ რაიონს და თითოეულ სოფელში რა კულტურებია გაშენებული და რა მდგომარეობა ამ კულტურებთან მიმართებაში თქვენ გაქვთ ინფორმაცია? ფაროსანას გავრცელებასთან დაკავშირებით აი ჩვენ რა საშიშროება გვაქვს და რა მდგომარეობაში ვართ დღევანდელ დღეს თქვენი დაკვირვებიდან და იმ ფერმერების აზრიდან გამომდინარე, რომელიცაც თქვენთან ყოველდღიურად უწევს კავშირი. რას ვიტყვით ფაროსანასთან? შეიძლება ითქვას, რომ ფაქტიურად ჩვენ ჯერჯერობით არ გვინახია არც 1 კილოგრამი დაზიანებული სასოფლო სამეურნეო მოსავალი. ნებისმიერი კულტურა ეს იქნებოდა თესლოვანი, კულკოვანი თუ კენკროვანი თუ ასე შემდეგ. ანუ ზარალი ჯერჯერობით არ აქვს ზარალი არ არის. მაგრამ მისი ბიოლოგიიდან გამომდინარე უკვე ჩვენ ვიცით, რომ გარკვეული ნაწილი თავშესაფარში გადავიდა, როგორც ითქვა, შენობებში, ნაგებობებში და ასე შემდეგ. ანუ გაზაფხულზე ფაქტიურად რომ ველოდოთ მათ გამოჩენას, ეს სადღაც მოსალოდნელი არის მაისის თვეში. მაგრამ წეღანი ითქვა აქ მცენარეთა დაცვის ინტეგრირებული ღონისძიებების შესახებ, რაც ნიშნავს მავნებელ დაავადებების წინააღმდეგ ყველა არსებული მეთოდის შეთანაწყობილ გამოყენებას და მათ შორის ქიმიური მეთოდის აუცილებლობის შემთხვევაში გამოყენებას. ეხლა ეს საუბარი რატომ წავიყვანი ამ მიმართულებით? მაისის თვეში მაგალითად ჩვენ რომ გავავრცოთ რა სიტუაცია არის ხოლმე ამ მიმართულებით შიდა ქართში და რას უნდა ველოდოთ. ეს თვე არის საკმაოდ დატვირთული, ისიც რომ ამ პერიოდში ნებისმიერ კულტურაზე გვაქვს საკმაოდ დიდი პრობლემები, მათ შორის ავიღოთ თუნდაც ვაშლის კულტურა, აქ იცით რომ ქეცი ამ პერიოდში საკმაოდ ინტენსიურად მუშაობს, არის ამ პერიოდში რასაკვირველია გარკვეული ნალექები და ეს არა მარტო ქეცის, არამედ სხვა დაავადებების გავრცელებასაც ბუნებრივი ხელს უწყობს და რაც შეეხება მავნებლებს, ამ პერიოდში ბუნებრივი უკეთდება და უამრავი მავნებელი უკვე წინა პლანზე მოდის. ანუ ეს გამოზამთრებული მავნებელი უკვე გამოდის ბუნებაში და დაიწყებს მუშაობას ვაშლის ნაყოფჭამია, ვაშლის ერთ-ერთი ძირითადი მავნებელი, რომელთა წინააღმდეგ ჩვენ ვიყენებდით და ვიყენებთ თერმიკ პრეპარატებს, რომელი პრეპარატებიც ანალოგიურად ავტომატურ რეჟიმში იმუშავებს ჩემი აზრით აი ამ ფაროსანას წინააღმდეგ. ანუ ნაყოფჭამიაზე ხამქიმიკატები, რომელსაც ნაყოფჭამიაზე და კიდევ მავნებლების სხვა კომპლექსის წინააღმდეგ, როგორიც არის თუნდაც ავიღოთ ჩრჩილები, როგორიც არის ხვატრები, ხერხიები და ასე შემდეგ, ყველა მათ წინააღმდეგ რასაკვირველია ეს ამბები კომპლექსურად არის. ესე იგი ბატონო დავით, ჩვენ ისიც უპირატესი მდგომარეობა ქართლში და გორის რაიონში ისა გვაქვს, რომ ყოველთვის, როდესაც ხილის მოყვანა უნდათ, ფერმერები წამლავენ ვაშლს, კულტურებს და ეს ბუნებრივად აჩერებს თუნდაც ფაროსანას გავრცელებას. და არა მარტო ფაროსანას გავრცელებას, ხო? ანუ სხვა მავნებლებისაც ანალოგიურად ჩვენ მაგალითად დამუშავებული გვაქვს არა მარტო სხვადასხვა მეთოდებით ბრძოლის ღონისძიებათა სისტემა, მათ შორის ქიმიური და გაწერილია მაგალითად ვაშლის კულტურაზე დაწყებული პირველი წამლობით და ბოლო წამლობით დამთავრებული, რომელი პრეპარატები უნდა იყოს გამოყენებული. ანალოგიური არის მაგალითად დაცვის სისტემა ვაზის კულტურაზე. ანალოგიური არის მაგალითად ცალკე სიტყვაზე ვთქვათ ატმის კულტურაზე. ასევე შემდეგ ბლის, ალუბლის და ასე შემდეგ. ანუ იმის თქმა მინდა რომ ეს სისტემა თუ იმუშავებს და თუ მაგალითად ფერმერები ამ მიმართულებით ამ ღონისძიებებს გაითვალისწინებენ, მე ვფიქრობ რომ ქართლში არ უნდა იყოს არავითარი პრობლემა. არ უნდა იყოს ეს პრობლემა. მაგრამ ახლა მე ვიცი ბატონო დავით, რომ აი ბევრი ადამიანი თავის სახლებში აწყდება ფაროსანას დიდი რაოდენობით დაგროვებას, აი სადაც შეიძლება თბილი ადგილები, სადაც არის კულტურული ადგილები, სადაც არის იგი მათ შორის სხვენებში, მათ შორის სათბურებზე, მათ შორის რაღაც დამხმარე ნაგებობებში, ეს უკვე ამჩნევენ ამ წერს, რომელიც დიდი რაოდენობით არის. ამიტომ ამ ეტაპზე ფაქტიურად ვინც ამ სიტუაციას დააფიქსირებს, ალბათ ჩემი აზრით მექანიკურად უნდა გაანადგუროს ეს მავნებელი, უნდა ვიაქტიუროთ ამ მიმართულებით და გაზაფხულზე კიდევ ის სისტემა რაც ვილაპარაკეთ, რომ დავიწყებთ მუშაობას, მავნებელი რომ დაიწყებს გააქტიურებას, ბუნებრივია ეს ღონისძიებები ავტომატურ რეჟიმში მოგვიწევს ჩვენ ჩატარება, უკვე ჩემი აზრით ფაროსანას წინააღმდეგაც იქნება ეფექტური. კონკრეტული რა ღონისძიებებია ჩატარებული, ჩვენ ამაზე ვიტყვით აუცილებლად, მივალთ რომ ჩვენ მოსახლეობასაც ცეთ და მათ შორის ბატონო დავით შხამქიმიკატებიც. აი შხამქიმიკატებთან დაკავშირებით ზუსტად, ხო? აი ჩვენ რას ვაკეთებდით ხოლმე აქამდე, წამლობებს როგორ ვატარებდით, ჩემო ბატონო,
მაგალითად ყვავილობა დამთავრდა ეს ზუსტად ემთხვევა აპრილის ბოლოს, მაისის დასაწყისს გააჩნია აკაჩი და კარჩი, რომელ ზონებთან გვაქვს უშუალოდ საქმე. ამ პერიოდში ვიყენებდით ჩვენ ეგრეთ წოდებული მცენარეული წარმოშობის პრეპარატებს, ეგრეთ წოდებულ პირეთროიდებს. ამ პირეთროიდებიდანაც არის ისეთი პრეპარატები, რომლებიც კიდევ უფრო ეფექტურია, რომელსაც აღიარებენ არა მარტო ჩვენი მეცნიერები, უცხოური მეცნიერებიც და არის ერთ-ერთი მოქმედი ნივთიერება ყველასათვის ნაცნობი ბიფენტრინი. და ჩვენ მაგალითად ჩვენი კომპანია კარტლისის აგროკომპანიას აგახლავთ დისტრიბუტორი ერთ-ერთი ჩემი აზრით საუკეთესო პრეპარატის, რომელიც არის ტალსტარი, რომელიც არ არის ღირებული, ეს არის ინსექტიციდი, ინსექტუაკარიციდი, რაც ნიშნავს, რომ მას ვიყენებთ არა მარტო სიტყვაზე ვთქვათ, მწერების წინააღმდეგ, მას ვიყენებთ ტკიპების წინააღმდეგაც. მას აქვს ორგვარი მოქმედება. ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო პრეპარატი, ალბათ დამეთანხმება ჩვენი სტუმარი ამ მიმართულებით და ამ მოქმედ საწყისზე კიდევ ჩვენ მაგალითად ვახდენთ კურაკურა ასეთი პრეპარატი მის რეალიზაციასაც. ანუ იმის თქმა მინდა, რომ ბიფენტრიზი არის რამოდენიმე პრეპარატი, რომელთა წარმატებით გამოყენება შესაძლებელი არის ამ მიმართულებით. გარდა ამისა, ჩვენ მაგალითად ნებისმიერი ხეხილი იქნება თუ სხვა კულტურები, დაცვის სისტემაში გვაქვს მთელი რიგი სხვა პრეპარატები. ჩვენ ვეძახით მაგალითად მათ კომბინირებულ პრეპარატებს. არის ფოსფორორგანული ნივთიერება, მაგალითად არის პირეთროიდი და მასთან ერთად კომბინაციაში არის ფოსფორორგანული პრეპარატი შერეული. მაგალითად ავიღოთ სიტყვაზე ვთქვათ ნურელ-D, რომელშიც არის ორი მოქმედი ნივთიერება. ანალოგიური არის მაგალითად ნუპრიდი და ასე შემდეგ. აი ეს პრეპარატები მაგალითად არის ფოსფორორგანული მიმართულების, რომლებიც წარმატებით გამოიყენება მთელი რიგი მავნებლების წინააღმდეგ, მკვლელია თუ ასე შემდეგ. და გარდა ამისა კიდევ უნდა ითქვას, რომ ჩვენ მაგალითად ვახდენთ პრეპარატების, ისეთი პრეპარატების რეალიზაციას, რომელიც არის კარბონატების ჯგუფიდან, მაგალითად ლანატი არის ასეთი პრეპარატი, რომელიც ჩვენ სქემაში გვაქვს ჩართული, დაცვის სქემაში და ეს პრეპარატი ჩემი აზრით კარგად მოქმედებს, მაგრამ განსაკუთრებული ყურადღება დღეს მინდა გავამახვილო ახალ პრეპარატზე, რომელიც ჩვენმა იაპონელმა კოლეგებმა მოგვაწოდეს და ჩვენ წარმატებით გამოვცადეთ ამ მავნებლის წინააღმდეგ და არა მარტო ამ მავნებლის წინააღმდეგ. ეს გახლავთ სტარკლი, მოქმედი ნივთიერება არის დინოტეტფურანი, რომელიც არის ეკოლოგიურად შედარებით უსაფრთხო პრეპარატი, რომელიც ჩემი აზრით ამ მიმართულებით არა მარტო გამოვიყენებთ მას ხეხილის ბაღებში, სხვადასხვა მავნებლების წინააღმდეგ, მე ვფიქრობ, რომ წარმატებით შესაძლებელი არის მისი გამოყენება ზუსტად იმ მავნებლის წინააღმდეგაც, რომელის შესახებაც ახლა საუბრობდით ჩვენ. გარდა ამისა არის კიდევ რომელსაც ქართველი ფერმერები ძალიან კარგად იცნობენ ნეონიკოტინოიდების ჯგუფი არის პრეპარატებისა, როგორიც არის მაგალითად კონფიდორი, რომლის მოქმედი ნივთიერება არის იმიტოკლორპიდი და გარდა ამისა არის ამ მიმართულების სხვადასხვა პრეპარატები, როგორიც არის ნუპრიდი, მიდაში და ასე შემდეგ, ეს პრეპარატები წარმატებით მუშაობს. ანუ ის პრეპარატები, რომელსაც ჩვენი ფერმერები იყენებენ ფაქტიურად და თუ რასაკვირველია, ყველაფერი იგივე ხარჯის ნორმების და იმ რეგლამენტების დაცვით განხორციელდება, რაც აუცილებელი არის ფაქტიურად პრეპარატების გამოყენების დროს, მე ვფიქრობ, რომ არა მარტო იმ მავნებლების წინააღმდეგ, რომელიც აქამდე გვაწუხებდა, ეს პრეპარატები არიან ეფექტური და იქნებიან, ანალოგიურად ეფექტურები იქნებიან ზუსტად აი ამ კუსებურების წინააღმდეგაც. ძალიან კარგი, დიდი მადლობა ამ კონკრეტული პრეპარატების ჩამოთვალეთ, რომელიც აქტიური უნდა იყოს ამ მავნებლის წინააღმდეგ ბრძოლაში, ძალიან კარგი. ბატონო ნიკოლოზ, ისევ თქვენთან მინდა კითხვით გადმოვიდე, სახელმწიფო პროგრამა შეიმუშავა სპეციალური, იმდენად მასშტაბური იყო ამ მავნებლის მასშტაბები და მისგან გამოწვეული ზიანი, რომ სპეციალური პროგრამაა შემუშავებული სურსათის ეროვნულ სააგენტოში, რომელიც ხორციელდება უკვე აგერ მეორე წელია. მე მინდა ჩვენს მოსახლეობას რომ მივაწოდოთ ამ პროგრამის მიზნები და ამოცანები და შედეგები და კონკრეტულად განხორციელების გზები რა შემდგომარეობს, რომ სრულად იყოს ინფორმირებული ჩვენი საზოგადოება. სანამ უშუალოდ პროგრამაზე დავიწყებ საუბარს, ჩვენ სანამ შევიმუშავებდით ამ პროგრამას და სანამ მოხდებოდა ასე ვთქვათ, ამ პროგრამის მიმართულებების ჩამოყალიბება, ჩვენ ამერიკის მთავრობის დახმარებით ჯერ კიდევ 2016 წელს, როდესაც ეს მავნებელი დავაფიქსირეთ ოფიციალურად და ნახეთ დასავლეთ საქართველოში, ეს იყო 16 წლის სექტემბრის თვეს იმინდის ნათესებში ჩვენი სპეციალისტების მიერ გამოვლინდა ეს მავნებელი, დადასტურდა რომ ეს იყო ნამდვილად აზიური ფაროსანა, ეს სახეობა უკვე შემდგომ, ასე ვთქვათ, უახლოესი კვირების განმავლობაში მოხდა USAID-ის RIP პროექტის დახმარებით ნომერ პირველი სპეციალისტების მოწვევა მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან
რათა მომხდარიყო მათ მიერ შესწავლა არსებული სიტუაციის და რეკომენდაციების მოცემა ჩვენთვის. რადგან საქართველოში არ არსებობდა ამის გამოცდილება, ეს მავნებელი არ არსებობდა საქართველოში და სამეცნიერო წრეში ნებისმიერ სახელმწიფო სტრუქტურაში არ მოიძებნებოდა ადამიანი, ვისაც რაიმე შეხება ჰქონდა როდისმე ამ მავნებელთან. ამიტომ საჭირო გახდა ამ ექსპერტების მოწვევა და მათი გამოცდილება ჰქონდათ ამ სფეროში მუშაობის და ამ მავნებელთან. ეს ჩვენი პრობლემა მარტო არ არის ჩვენი მეზობლების. და მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატები ძალიან შეწუხებულია ამ პრობლემით წლების განმავლობაში. ამერიკის მაგალითს მოვიყვან, პირველად ეს მავნებელი ამერიკის ტერიტორიაზე დააფიქსირეს 2000 წლისთვის და მანამდე გამოჩნდა ეს 98-99 წელია. პირველად დააფიქსირდა აღმოსავლეთ სანაპიროზე, პენსილვანიის შტატში და უკვე დღეის მონაცემებით ის გავრცელებულია ამერიკის 46 შტატში, მათ შორის ჰავაიზე, რომელიც კუნძულოვანი შტატია და წყნარ ოკეანეში მდებარეობს, იქაც მოხდა ეს მავნებელი. ანუ ამ მავნებელს შეუძლია ძალიან დიდ მანძილზე გადაადგილება, ანუ 100 კილომეტრი იფრინოს. ტრანსპორტსაც გაყვეს და ბუნებრივად ეს მავნებელი ძალიან კარგად ფრენს, რამოდენიმე 10 კილომეტრი ფრენს და ბუნებრივადაც შეიძლება ეს მავნებელი გავრცელდეს სხვადასხვა ტერიტორიაზე. და ამ ქვეყნებში იგივე ამერიკის შეერთებული შტატები, ასევე ევროპაში, იტალია, შვეიცარია, მათ ჰქონდათ. თურქეთში ეს მავნებელი ფიქსირდება, თუმცა მანამდე რაიმე ზიანი იქ არ ფიქსირდება თურქეთის ტერიტორიაზე. თუმცა ფიქსირდება რუსეთში 2014 წელს არის ასე ვთქვათ ანგარიშებში რომ ის 14 წელს დაფიქსირდა რუსეთის ტერიტორიაზე, თუმცა რუსეთის მხრიდან ამის შესახებ მცენარეთა დაცვის შესაბამისი ორგანიზაციისთვის ცნობის გაგზავნა მოხდა 2016 წელს. ანუ ჩვენთვის 2016 წლამდე არ იყო ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ეს მავნებელი გავრცელებული იყო მეზობელ სახელმწიფოში. აფხაზეთში ოკუპირებულ ტერიტორიაზე. და როდესაც ჩვენ, რა თქმა უნდა, ეს ინფორმაცია დავადასტურეთ, უკვე მეორე დღიდანვე დავიწყეთ ამაზე ზრუნვა, რადგან ამაზე გქონდა ინფორმაცია, რა საფრთხის შემცველი იყო ეს მავნებელი. უკვე აქედან დაწყებული ჩვენ შევიმუშავეთ სახელმწიფო პროგრამა და ეს ექსპერტები ჩართულები იყვნენ როგორც რეკომენდაციების მოცემაში პირველ ეტაპზე, ასევე უკვე ღონისძიებების განხორციელების დროს ისინი პერიოდულად სტუმრობენ საქართველოს, ეცნობიან ღონისძიებების მიმდინარეობას და ბოლოს სტუმარი ამერიკის შეერთებული შტატებიდან ერთი თვის წინ იმყოფებოდა დასავლეთ საქართველოში და ამ ექსპერტებისგან გვაქვს საკმაოდ მაღალი შეფასება. ჩვენ ღონისძიებები დავიწყეთ მიმდინარე წელს მარტის თვიდან, ეს გულისხმობდა ფერომონების დაყენებას მთელი ქვეყნის მასშტაბით და უკვე შეწამლითი ღონისძიებები დავიწყეთ 30 აპრილიდან და დღეის მონაცემებით წლევანდელ წელზე ვსაუბრობ. გეტყვით წლევანდელ მონაცემებს გეტყვით, ესე იგი 780,000 ჰექტარი გვაქვს უკვე დამუშავებული. რაც შეეხება გასულ წელს, აქაც რა თქმა უნდა იგივე მიდგომები იყო გამოყენებული და ამ ფერომონიანი დამჭერების მეშვეობით მთელი ქვეყნის მასშტაბით თითოეული სოფლის დონეზე მოხდა კვლევა ამ მავნებლის და სპეციალურ პროგრამაში შეყვანა და ჩვენ გვაქვს ასე ვთქვათ ამ მავნებლის გავრცელების შესახებ ინფორმაცია. და რა თქმა უნდა ამ შედეგებზე დაყრდნობით უკვე გეგმავთ ღონისძიებას მომდევნო წლისთვის და 2017 წელს ჩვენ 100,000 ჰექტარი ფართობი დავამუშავეთ. რაც შეეხება უკვე ესე იგი ამ მავნებლის ღონისძიებებს, ანუ პირველ ეტაპზე ეს იყო სამეგრელოს გურის რეგიონები, აჭარის რეგიონები, შემდეგ უკვე მოგვიანებით იმერეთის რეგიონი. ასევე აფხაზეთის ოკუპირებული ტერიტორიისთვის ჩვენ გადავესთ ასე ვთქვათ მატერიალური ფასეულობები შესაბამისი ასე ვთქვათ საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ, აქ იყო საჭირო პრეპარატი, საჭირო ინდივიდუალური დაცვის საშუალებები და ასე შემდეგ. ეხლა ეს პროგრამა რას გულისხმობს? ესე იგი აქ არის 4 ძირითადი მიმართულება. პირველი არის მოსახლეობის ცნობიერების ამაღლება. რადგან მნიშვნელოვანი აქ მოსახლეობის ჩართულობა ამ პროგრამაში და ასევე იმის გაცნობიერება, რომ რაოდენიმე მნიშვნელოვანია მათი როლი ამ მავნებლის საწინააღმდეგო ღონისძიებაში. ჩვენ აქ ბროშურას ვხედავ და ერთ-ერთ ასე ვთქვათ სლოგანად გვაქვს, რომ ერთად ვებრძოლოთ აზიურ ფაროსანას და თითოეული ადამიანის როლი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეხლა რატომ? ერთი მავნებელი, ანუ ასევე მავნებელი ხასიათდება მაღალი რეპროდუქციის უნარით და ერთ მავნებელს შეუძლია 250 კვერცხი დადოს და საქართველოს პირობებში აქვს ორი თაობა. ანუ 500 კვერცხი შეუძლია ერთი წლის განმავლობაში დადოს ერთმა. ერთი მავნებელი დებს 250-ს, მე აქედან სქესობრივი ასე ვთქვათ განაწილება 50-50-ია
და 125 რომ ავიღოთ, ის 25 თავის მხრივ კიდე დადებს 250-ს. ჩვენ რომ მარტივი კალკულაცია გავაკეთოთ, ანუ ერთ სავეგეტაციო პერიოდში ერთი მავნებლისგან მივიღებთ სადღაც 30.000 მწერს. ამიტომ არის მნიშვნელოვანი რომ მექანიკურადაც ვებრძოლოთ ამ მავნებელს და ამასთან დაკავშირებით არაერთი ბროშურა არის დამზადებული. ანუ ერთ ფაროზანას პრეპარატი ჩავთვალეთ რომ 30.000 ფაროზანას ყავთ მომავალში რომელიც შეიძლება გამოვიდეს. ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი იმ დროს, როდესაც მავნებელი თავის ბიოლოგიიდან გამომდინარე გადაადგილდება სახლებში, ამ დროს მას ვებრძოლოთ. ასევე აღსანიშნავია რომ ფაროსანა მიეკუთვნება ბაღლინჯუების ოჯახს და ეს საქართველოში გავრცელებულია ჩვენი ენდემური სახეობები 25 სახეობამდე, რომელიც გავს ძალიან ამ მავნებელს შეფერვით, ზომებით და ეს ბუნებრივად გვხვდებოდა საქართველოს პირობებში, თუმცა მათ არ შეუულიათ ისეთი ზიანის მოტანა, როგორც ამ მავნებელს. როდესაც იგივე ცხელხაზზე ფიქსირდება ჩვენთან ინფორმაცია, ასევე მომართვა ჩვენ სამსახურებთან, ხშირ შემთხვევაში ეს არ არის აზიური ფაროსანა და არის ის სახეობა, რომელიც ოდითგანვე გვხვდება ჩვენს პირობებში და ის ისეთ პრობლემას არ წარმოადგენს. ეხლა მე გავყვები პროგრამას, ანუ მეორე მიმართულება ეს არის მონიტორინგი მთელი ქვეყნის მასშტაბით სპეციალური ფერომონიანი დამჭერების გამოყენებით და როგორც აღნიშნე საუბრის დასაწყისში, თითოეული სოფლის დონეზე ჩვენ გათავსებული გვაქვს ეს საჭერები და ვფლობთ სიტუაციას ამ მავნებლის გავრცელების შესახებ. უკვე მესამე მიმართულება ეს არის ბრძოლის ღონისძიებების ჩატარება იმ პრეპარატების გამოყენებით, რომელიც ეფექტურია ამ მავნებლის წინააღმდეგ და იგივე ამერიკის შეერთებულ შტატებში, ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში გამოცდილია 100-მდე პრეპარატი, 100-მდე ქიმიური ნივთიერება ამ მავნებლის წინააღმდეგ და ჩვენ ვიყენებთ ზუსტად ისეთ პრეპარატებს, რომელსაც აქვთ ყველაზე მაღალი შედეგი ამ მავნებლის წინააღმდეგ. ეს პრეპარატები საქართველოში დარეგისტრირებულია, უკვე წლებია, ბატონმა დავითმა ისაუბრა ამასთან დაკავშირებით და ჩვენ ვიყენებთ სხვა მავნებლების წინააღმდეგ წარმატებით, თუმცა ეს ასევე ეფექტურია აზიური ფაროსანას წინააღმდეგ და ვიყენებთ ჩვენ ამ მავნებლის წინააღმდეგ ღონისძიებებისთვის. ბატონო ნიკოლოზ, აი პრეპარატებთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, ახლა თქვენ როგორც თქვით, ასობით ჰექტარის მოწამვლას ახდენთ ამით და სპეციალური ტექნიკა გაქვთ ამისი, სადაც ეს ძლიერი კერა სადაც არის მავნებლისა, იმას ახშობთ. რამდენად უსაფრთხოა ეს პრეპარატები და რამდენად არ მოქმედებს სიტყვაზე სხვა მცენარეებზე, მოსავალზე, სასოფლო-სამეურნეო მოსავალზე და ადამიანებს. ნებისმიერი პესტიციდის გამოყენებას აქვს თავის რეგლამენტი, თავის წესი და ეს წესები უნდა იყოს, რა თქმა უნდა, დაცული. აქ არის გასათვალისწინებელი პრეპარატის ხარჯვის ნორმა, თუ რომელ კულტურას ვასხურებთ, რა პერიოდში ხდება მისი შესხურება, ასევე შესხურების დროს გამოყენებული უნდა იყოს ინდივიდუალური დაცვის საშუალებები, იგივე მარტივი ტიპის ხელთათმანი, რესპირატორი სათვალე, ეს ნებისმიერი პრეპარატის გამოყენებისას ესე უნდა მოხდეს, ეს არა მხოლოდ აზური ფაროსანას საწინააღმდეგო პრეპარატების, არამედ ნებისმიერი პრეპარატის და როდესაც ჩვენ ამ წესებს, ამ რეგლამენტებს დავიცავთ, რა თქმა უნდა, აცილებული იქნება ის უარყოფითი შედეგი, რაც შეიძლება მოიტანოს პესტიციდების არასწორმა გამოყენებამ. ამიტომ ჩვენს პროგრამაში, ანუ ის ადამიანები, ვინც არის ჩართული ამ ღონისძიებებში, იცავენ ამ ასე ვთქვათ ნორმებს და ამ შესაბამისი ნორმების დაცვით უკვე გარემოზე ზემოქმედება და ადამიანზე ზემოქმედება ეს რისკი მინიმუმამდე არის დაყვანილი. ძალიან კაი, ჩვენ ხედავთ ტელევიზიაში უყურებდით ეს გამოფრქვევა ხდება დიდი რაოდენობით კვამლისა და მასიურად ტერიტორიების შეწამლა და ეს ტექნოლოგია არის, ანუ ჩვენს ტექნოლოგიებსაც გეტყვით, ანუ ჩვენ რა ტექნოლოგიებს ვიყენებთ და რა პრეპარატებს, ეს არის თერმული ნისლის ტექნოლოგია, ესეც საქართველოსთვის ნაცნობია, რადგან ჩვენ ამერიკული თეთრპებლის წინააღმდეგ წლების წინ ეს ძალიან დიდ პრობლემას წარმოადგენდა დასავლეთ საქართველოსთვის. ეს დაავადება და ეს მავნებელი აღარ არის. ანუ ამ კომპლექსურმა ღონისძიებებმა და ბოლო წლებში 2013 წელს ჩვენ 45,000 ჰექტარამდე დავამუშავეთ ამ მავნებლის გავრცელების ძლიერ კერებში და პრაქტიკულად ეხლა ეს მავნებელი აღარ გვხვდება. შეიძლება რაღაც თითო ოროლა იყოს ეს მავნებელი, მაგრამ ეს პრობლემას არ წარმოადგენს. ეს მავნებელი ძალიან ანადგურებდა გურიაში ყველანაირ მოსავალს. კი, ანადგურებდა ეს პოლიფაგია და იწვევს გაშიშვლებას საერთოდ მცენარეების და აგვისტოს თვეში მინახავს საერთოდ ფოთლების გარეშე დანარჩენი მცენარე. ამიტომ ამ ტექნოლოგიით ვიყენებდით ჩვენ იგივე ამ თერმონისლის ტექნოლოგიას, დელტამეტრინის შემცველი პრეპარატით და ეს მავნებელი უკვე პრობლემას აღარ წარმოადგენს და ეს ტექნოლოგია უკვე გამოიყენება აზიური ფაროსანას წინააღმდეგ და ასევე გამოიყენება ბიფენტრინის შემცველი პრეპარატი
რომელიც ცდებით და კვლევებით და ჩვენი მონაცემებით ასევე ყველაზე ეფექტური პრეპარატია ამ მავნებლის წინააღმდეგ, რადგან აქ არის რა არის მნიშვნელოვანი. ეს მავნებელი არის ასე ვთქვათ, მიგრირებს, კარგად ფრენს და მნიშვნელოვანია ჩვენ ვიმოქმედოთ სასოფლო-სამეურნეო კულტურებზე დამუშავების დროს იქ არსებულ მავნებელზე და ასევე იმ მავნებელზე, რომელიც შემდგომში შეიძლება მოვიდეს ჩვენს ფართობზე. თქვი რომ 100 კილომეტრს ფრენს ეს მავნებელი და ეს დადასტურებულია მეცნიერულად და იგივე ამ ბიფენტრინს აქვს ნარჩენი ეფექტი, ანუ შესხურების შემდეგ 14 დღე ინარჩუნებს ეს მავნებლის მიმართ ტოქსიკურობას და როდესაც ახალი მავნებელი მოდის უკვე მასე მოქმედებს, რასაკვირველია, რამოდენიმე ასე ვთქვათ, წამიანი კონტაქტია საკმარისი, რომ ეს მავნებელი გარკვეული პერიოდის შემდეგ მოკლას ამ პრეპარატს. კი, პრეპარატი რა თქმა უნდა მოქმედებს, ეს არის ნევროპარალიტიკური ქიმიური პრეპარატები, რომელიც იწვევს მწერების ნერვული სისტემის მოშლას და შემდგომში დგება უკვე სიკვდილიანობა. ბატონო ნიკოლოზ, პროგრამას მინდა ისევ მიუბრუნდეთ, უშუალოდ აი ბოლო ეტაპები პროგრამისა იმ სახელმწიფოს მხრიდან ამ რეგიონებისთვის, სადაც გავრცელებულია ფაროსანა, კონკრეტულად რა დახმარებებია და რა პრევენციული ღონისძიებები ტარდება უშუალოდ. პირველად ამ გასული წლისათვის ჩვენ მოსახლეობას უსასყიდლოდ გადავეცით პრეპარატები იმ ღონისძიებებთან ერთად, რასაც ატარებდა სახელმწიფო, ასევე სრულიად უსასყიდლოდ 230,000 ლიტრი პრეპარატი, ასევე ფერომონი გადაეცა მოსახლეობას შესაბამის ინსტრუქციებთან ერთად. აქ იყო ინსტრუქციები პრეპარატის გამოყენებაზე, ხარჯვის ნორმებზე, ასევე ფერომონის გამოყენებაზე, რომელიც იზიდავს ამ მავნებელს და ჩვენ ეს მიდგომებიც გვაქვს ეგრეთ წოდებული მოიზიდე და გაანადგურე მეთოდი და ძალიან კარგად მუშაობს ჩვენს პროგრამაში და ეს მოსახლეობას გადაეცა სრულიად უსასყიდლოდ და ეს გამოიყენეს ფერმერებმა, ვიცით რომ პრეპარატებს შენახვის ვადა აქვს 3 წლამდე და ვისაც არ გამოუყენებია თავის ფართობის შესაბამისად, იმიტომ რომ ეს პრეპარატი არის შემდეგ ხარჯვის ნორმით მრავალწლიან კულტურებში 600 გრამი არის ჰექტარზე და თუ ესეთი ფართობი არ ქონდა, შეუძლია კიდე შემდგომ პერიოდში შეინახოს და გამოიყენოს ასაკურველი და თავის შენახვის სცენარისაც დაიცავს იმ მავნე ორგანიზმებისაგან, მათ შორის ფაროსანასგან და იმ მწერებისაგან, რომელზეც მოქმედებს ეს პრეპარატი. და ასევე უკვე მიმდინარე წლიდან ჩვენ დავიწყეთ მონიტორინგი, დავიწყეთ სიმინდის მასივების დამუშავება და იმ ადგილებზე, სადაც სააგენტოს მიერ ჩატარდა ღონისძიებები, უპრეცედენტოდ მაღალი მოსავალია და საერთოდ დაზიანებული სიმინდის ტაროს ნახვა, ესე იგი შეუძლებელი იყო, საძებარი იყო. მასიურად აზიანებდა ეს მწერი. გასულ წლებში გამოიწვია დაზიანება და ასევე გამოიწვია იმ ადგილებზე მიმდინარე წელსაც. იგივე საკარმი დამონაკვეთები, სადაც ჩვენი პრეპარატი, ან ჩვენი ტექნიკა ვერ გადაადგილდება და არც იყო განსაზღვრული, რომ ჩვენ იქ ჩაგვეტარებინა ღონისძიება, სადაც ფერმერის ვალდებულება იყო და ძალიან მარტივად შეიძლება ამ დროს აკონტროლო მავნებელი, იგივე აი აქაც მოვიყვანა მაგალითს, მავნებელი სავარგულზე შეჭრას და გადაადგილებას იწყებს კიდეებიდან. როდესაც ჩვენ გარე პერიმეტს დავამუშავებთ და კიდეებს შევწამლავთ, ჩვენ გამოვრიცხავთ უკვე მავნებლის შიგნით შესვლას. ამიტომ ესეთი მეთოდებით ჩვენ ორი წამლობითაც კი მთლიანად დავიცავთ ჩვენ კულტურას. ამიტომ მნიშვნელოვანია სახელმწიფოსთან ერთად ჩაერთოს ღონისძიებებში მოსახლეობა ყველა ადამიანმა, ყველა ფერმერმა თავის საკარმიდან მონაკვეთიდან უნდა დაიწყოს ეს ღონისძიებები და გულგრილად არ უნდა მოიკიდოს, იმიტომ რომ შეიძლება მის ნაკვეთში გამოიზამთროს იმ ფაროსანამ და მეორე წელს უფრო ფართო მასშტაბით გაგრძელდეს. ყველა უნდა მიიტანოს გულთან და ყველა პრაქტიკული ნაბიჯი უნდა გადადგას ამ წერის განადგურებისთვის. და რა თქმა უნდა, იქნება შედეგი. ამას თავისი ძალებით ვერ შეძლებს თუ მოსახლეობა არ შეერთო. კი, რასაკვირველია და მოსახლეობის ჩართულობას აქვს ძალიან დიდი და გადამწყვეტი მნიშვნელობაც კი და ჩვენ რა თქმა უნდა გავაგრძელებთ ჩვენს პროგრამას. აი, გაგრძელდება ეს პროგრამა და მე ვიცი რომ ეს ჩვენი დონორების და ჩვენი პარტნიორების მხარდაჭერითაც ხდება ეს ყველაფერი და იქნება ამაზეც ვისაუბროთ. კი, ძალიან დიდი მხარდაჭერა არის ამერიკის მთავრობისგან, კონკრეტულად კი USAID-ის შესაბამისი პროექტებისგან, რადგან იცის ამ სახელმწიფომ რა დიდი პრობლემა შეუქმნა იქაურ სოფლის მეურნეობას, როდესაც 2000 წლიდან გავრცელდა 2011 წლებში ამერიკის სოფლის მეურნეობას მოუტანა 21 მილიარდი ამერიკული დოლარის ზარალი. ამიტომ მათ იციან ეს პრობლემა და მზადარიან ჩვენ დაგვეხმაროს. კი, ეს არის უანგარო დახმარება, ეს არის დახმარება იმ გამოცდილი ექსპერტების აქ მოწვევით და ჩამოყვანით, რომელიც მართლაც ფუფუნება სხვა სახელმწიფოებისთვის და ის ადამიანი საქართველოში ჩამოდის და ანუ ექსპერტული დახმარება კიდე რასაც ასევე ტექნიკური დახმარება აქ არის სხვადასხვა
ასე ვთქვათ, შესაწამლი აგრეგატები, ასევე მონიტორინგის სისტემები, რასაც ჩვენ ესე ფართოდ ვიყენებთ, ასევე ის სწავლებები, რითაც როგორც ჩვენ სპეციალისტებს სააგენტოს, ასევე კერძო სექტორს, ასევე სამინისტროს შესაბამის სტრუქტურულ ერთეულებს და რასაკვირველია ფერმერებსაც, დიახ, ტექნიკური დახმარება რა შეიძლება ასევე ტექნიკური დახმარება, მაგ არის შემასხურებელი აგრეგატები, სხვადასხვა სპეც ტექნიკა, რაც არის ამ ღონისძიებების განხორციელებისთვის საჭირო. და ასევე სწავლებები ჩვენი სპეციალისტებისთვის, როგორც საქართველოში, ასევე საზღვარგარეთ. მე აი განსაკუთრებულად გეკითხებით ამას, იმიტომ რომ ჩვენ მოსახლეობა მინდა გაიგოს, რომ ამერიკის შეერთებული შტატები უანგაროდ გვეხმარება, ეს არის მილიონობით თანხები, რომელიც კონკრეტული პრობლემის მოგვარებაში არის გაწეული. ჩვენს მიმართ და ეს უანგაროდ საჩუქრად გვეხმარება ჩვენი პარტნიორი, რაც ძალიან მისასალმებელია. ასევე. ბატონო გულს, ახლა მე მინდა ჩვენს მოსახლეობას კონკრეტული რჩევები მივცით, ახლა უკვე აცივდა, ეს 2 დღეა განსაკუთრებულად აცივდა და ფაროსან აიძებს გამოსაზამთრებელ ადგილებს, ეს ადგილები როგორი და სად შეიძლება ადამიანს წარმოდგენაც არ ქონდეს, რომ თავის სახლში, რაღაც კუთხეში, რაღაც ფარდულში ეს მცენარე დიდი რაოდენობით აყავს და ის იზამთრებს მთელი ზამთრის განმავლობაში, როგორ უნდა სად იზამთრებს ეს რო უთხრათ და როგორ უნდა ვებრძოლოთ თითოეულ სახლში, თითოეულ რო იტყვიან დამხმარე ნაგებობებში და რა ღონისძიებებია კონკრეტულად გასაკეთებული. ასევე მე მინდა თქვა რომ აი ეს თვითონ არასასიამოვნო სუნი აქვს ამ მის ფიზიკურ განადგურებასაც და აი ყველაზე რაციონალური ხერხი ამ წერის განადგურებისთვის რა იქნება და როგორი რო კონკრეტული რჩევები მიცეთ ჩვენს მოსახლეობას. მავნებელი თავის ბიოლოგიიდან გამომდინარე, უკვე როდესაც დღეღამური ტემპერატურათა საშუალო ტემპერატურა და ჯამი 18 გრადუსს ჩამოსდება, უკვე იწყებს მოზამთრე ადგილების ძებნას და ეს შეიძლება იყოს გამოსაზამთრებლად სახლი, საცხოვრებელი სახლი ადამიანის, სხვადასხვა დამხმარე შენობა ნაგებობა. მათ შორის სხვენი. ასევე კი, რასაკვირველია, იქაც სადაც შედარებით მაღალი ტემპერატურა იქნება გარე პირობებთან და ასევე ტყეში, ხის ფუღურებში, ჩამოცვენილი ფოთლებში, სხვადასხვა თავშესაფრებში, მოკლედ მიზანი არის ამ დროს ამავნებლის, რომ ზამთრის დაბალ ტემპერატურებს დააღწიოს თავი. და თბილ მყუდრო ადგილს ეძებს და უკვე როდესაც მთელი ზამთარი აქ დარჩება და შემდეგ უკვე გაზაფხულზე, როდესაც ტემპერატურა აიწევს, უკვე იწყებს გარეთ გამოსვლას და მცენარეულ საფარზე გადასვლას. ამ დროს არის ძალიან მნიშვნელოვანი მის წინააღმდეგ ღონისძიებების გატარება, იგივე მექანიკური საშუალებების, იგივე შემოდგომიდან დაწყებული ზამთრის პერიოდში, როდესაც ვხედავთ ამავნებს, მაგრამ უკვე შემოდგომით არის ეს მავნებელი თვალით ხილული. როდესაც უკვე ძალიან დაბალია ტემპერატურა, ისე არის დამალული, საერთოდ შეიძლება არც გამოჩნდეს და უკვე გაზაფხულამდე ვერ შევაშლი. შემოდგომით უფრო განსაკუთრებულად ჩანს, როდესაც უკვე იწყებენ შემოსვლას სახლის პირობებში და ამ დროს მისი შეგროვება სხვადასხვა საშუალებებით, ან იგივე სანამ შევა ამაზე არაერთი საინფორმაციო და ვიდეო რგოლი არის მომზადებული ჩვენს მიერ, იგივე გარეთ ესე იგი ეზოში დაყენება სინათლის და თვითონ ეს მავნებელი მიიზიდება სინათლის მიერ, სინათლის მიერ და ასევე ფერომონის მიერ. და ჩვენ ეს შეგვიძლია დავაყენოთ იგივე მოიზიდე და გაანადგურეს ადგილები, რაც გულისხმობს მარტივი ზეწარის ან ბადის დამუშავებას პრეპარატით, იგივე ბიფენტანის შემცველი პრეპარატით და მის ზემოთ განთავსებას სინათლის წყაროს. როდესაც უკვე ეს სინათლე იზიდავს და შეეხება ამ დამუშავებულ ზედაპირს, მასზე მოქმედებს და კლავს ამავნებს. ასევე უკვე როდესაც სახლში გადაადგილდება, იგივე სახლში გაკეთება სახლის პირობებში, რომელიც უსაფრთხოა რა თქმა უნდა ადამიანის ჯანმრთელობისთვის, იგივე სინათლე, ღამის სანათი და რაიმე ჭურჭელში თხევადი საპნისა და წყლის ნაზავის ჩასხმა. როდესაც ეს მავნებელი მიდის და უკვე ამ ხსნართან აქვს კონტაქტი, ესეც იწვევს მავნებელზე კონტაქტს და ამ დროს ხდება ავსში, სადაც საპნიანი წყალია და იგი იღუპება. ესეთი მექანიკური წესით ყველაზე ესე ძალიან კარგად მუშაობს. ასევე მისი შეგროვება, რა თქმა უნდა, არ არის ახლა სასიამოვნო რომ მავნებელი გვხვდებათ, ან მით უმეტეს ეს თამისი დასახელება, ანუ სრული სახელი, ეს არის ყავისფერი, მარმარილოსებრი, სუნიანი ბაღლინჯო, ესეთი დასახელებაა. და რა თქმა უნდა, ეს აქვს ამ ასე ვთქვათ ჯგუფის მწერებს, იგივე თავდაცვისთვის გამოიმუშავებენ ესეთ არასასიამოვნო სუნს, ეს ბიოლოგია არის, ეს ამავნებლის და არ არის რა თქმა უნდა სასიამოვნო, როდესაც ხდება სახლის პირობებში ეს მავნებელი თან დიდი რაოდენობით, ამიტომ მისი შეგროვება და განადგურება მექანიკურად უკვე შემდგომში ჩვენ მივიღებთ ნაკლებ მავნებელს ვიდრე ყავდა.
ასევე დაშვებული არის იმ პრეპარატების ნუსხა ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად მოხდა ამ საინფორმაციო ბროშურის გამოშვება, სადაც დატანილია ის პრეპარატები, რომელთა გამოყენება დაშვებულია სახლის პირობებში და ასევე შეგვიძლია ეს პრეპარატები გამოვიყენოთ ჩვენ და ვებრძოლოთ ამ და ეს პრეპარატები არის ცნობილი და გამოქვეყნებულია თუ თქვენ ამას გამოქვეყნებულია ეს გამოქვეყნებულია ამას ვარიგებთ და დევს ჩვენს ვებგვერდზეც და მოსახლეობას აქვს ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია. იმ პრეპარატებს, რასაც ჩვენ ვიყენებთ ღია გრუნტში, იგივე ბიფენტრინი, იგივე დელტამეტრი, რაც ვახსენეთ, მათი გამოყენება სახლის პირობებში, რა თქმა უნდა, არის დაუშვებელი. ამიტომ რეკომენდაციას ვაძლევთ იმ პრეპარატებს, რომელიც შესაბამისი წესით გამოიყენება სახლის პირობებში. ანუ ამ მეთოდებით უნდა ვებრძოლოთ ამ მავნებელს სახლის პირობებში და უკვე შემდგომ, როდესაც უკვე შევნიშნავთ ჩვენს სასოფლო-სამეურნეო კულტურაზე იქ ჩატარდეს იმ პრეპარატებით ღონისძიება, რომელიც ეფექტურია ამ მავნებლის წინააღმდეგ. ამიტომ აუცილებელი არის ეს იმ დროს ჩატარდეს, როდესაც არის ამის საჭიროება. და ჩვენ გარდა დასავლეთ საქართველოს ანუ ვაკეთებთ მონიტორინგს ამ მავნებლის გავრცელების და არსად არ აღნიშნულა მავნებლის მიერ სასოფლო-სამეურნეო კულტურების დაზიანება. ხდება ერთეული ინდივიდები იგივე სხვადასხვა ადგილებზე მათ შორის კი, ანუ აღმოსავლეთ საქართველოში, დასავლეთ საქართველოში ხდება, მაგრამ აღმოსავლეთში ხდება იგივე თბილისში, იგივე შიდა ქართლის ტერიტორიაზე ერთეული ინდივიდები, მაგრამ დაზიანება კულტურების არ აღნიშნულა ჯერჯერობით. მე ბატონ ნიკოლოზ, დღეზე მინდა კითხო, თქვენ ახსენეთ, რომ ეს მავნებელმა შეიძლება დღეშიც გამოიზამთროს და ეს შეიძლება საშიშროებაც იყოს, რომ შეიძლება ერთ წელს სასოფლო-სამეურნეო სავარგულები არ დააზიანოს, გამოიზამთროს ტყეში, ტყეს მიაყენოს ზიანი და მერე სოფელსაც მიუბრუნდეს. თქვათ დაუშვათ და აღმოსავლეთ საქართველოში გადმოვიდა და ჩვენს რეგიონში მათ შორის ფაროსანა და ტყეში გავრცელდა. ამისთვის რა ღონისძიებები იქნება შესაძლებელი განხორციელდეს, რომ შევაკავოთ ეს ანუ ტყესთან და მიმართებაში ჩვენ ესეთი მიდგომა გვაქვს და დასავლეთ საქართველოში ამ მიდგომის შესაბამისად ხდებოდა ღონისძიებების გატარება. ჩვენი კანონმდებლობის შესაბამისად ტყეში პრეპარატების გამოყენება ტყის ფონდში დაუშვებელია. ეს შეუძლებელიც არის პრინციპში ამის გაკეთება, რომ მთლიანად მთელი ტყეები მოიცვა და დაამუშაო. ეს ღონისძიებები მიმართულია და ნებისმიერ ქვეყანაში ესეა სასოფლო-სამეურნეო კულტურების დაცვისკენ და არა იმ კერების განადგურებით, მაგალითად, სადაც მავნებელი შეიძლება ხდებოდეს ბუნებრივად იგივე ტყეებში. ანუ ტყეებთან ესეთი მიდგომა აქვს, იგივე ტყის გარე პერიმეტრებზე ჩვენ განთავსებული გვაქვს და ამ მიზნით ჩვენ 100.000 ფერომონი შევიძინეთ მიმდინარე წელს და განვათავსეთ ტყის გარე პერიმეტრზე, არაყვავილოვან მცენარეებზე. და ეს რაშუა, ეს ფერომონი იზიდავს ამ მავნებელს, რომელიც შეიძლება იყოს ტყის სიღრმიდან მოზიდული, ასევე იქ არსებული ტერიტორიიდან და მიდის უკვე ამ იმ მცენარეზე, რომელზეც დაყენებულია ეს ფერომონი. და ჩვენ წერტილოვან დამუშავებას ვახდენთ ტყის გარე პერიმეტრში, მთლიან პერიმეტრზე, სადაც ამ მავნებლის რეზერვაცია და კერები იყო დასავლეთ საქართველოში, დავაყენეთ ესეთი სადგურები, როგორც გითხრათ 100.000 ფერომონი იყო ამ კუთხით შეძენილი ამ მიზნით და უკვე შემდეგ ვამუშავებთ წერტილოვნად ამ მცენარეებს. ეს იყო არაყვავილოვან მცენარეებზე დამონტაჟებული, რადგან აქ თავიდან ყოფილიყო აცილებული იქ ფუტკრის დაღუპვა და ფუტკრის მისვლა და შემდეგ ამ პრეპარატით ზემოქმედება პირდაპირ შესხურებით, ამიტომ არაყვავილოვან მცენარეებზე განვათავსეთ და უკვე ყოველ ერთ კვირაში ესეთი მოიზიდა განადგურე სადგურების დამუშავება ხდებოდა უკვე ჩვენი პრეპარატებით. ძალიან კარგი. ბატონო ნიკოლოზ, რამდენი ხანი გაგრძელდება ეს პროგრამა და სახელმწიფო დაფინანსება ამ ხრივ რამდენი ხანი იქნება გამოყოფილი და რამდენი წელი იმუშავებს ეს პროგრამა? თუ ეს იმ შედეგებიდან გამომდინარეობს, რაც შედეგებსაც მივიღებთ ამ მავნებლის წინააღმდეგ ბრძოლის? კი, რა თქმა უნდა, ეს ღონისძიებები გაგრძელდება და ანუ ის ქვეყნები, რომლებიც ებრძვიან ამ მავნებელს, უკვე წლებია, ეს გრძელდება და 1-2 წლის ასე ვთქვათ, პროგრამა და 1-2 წლის ღონისძიება ვერ უზრუნველყოფს ამ მავნებლის იმ ნიშნულზე დაყვანას, რომ მან ასე ვთქვათ, ვეღარ მიაყენოს ზიანი სოფლის მეურნეობას, ამიტომ ჯერჯერობით ეს პროგრამა გაგრძელდება და კიდევ ეს მავნებელი შემოვიდა საქართველოში და დარჩება ჩვენს პირობებში სამწუხაროდ. არის აქ ვერ გავანადგურებთ, მაგრამ ჩვენი მიზანია ესეთი კომპლექსური მიდგომებით მოსახლეობასთან ერთად, ფერმერებთან ერთად დავწიოთ მისი ზიანი სასოფლო-სამეურნეო კულტურებზე და დავწიოთ მისი რიცხოვნობა. ასევე ძალიან საინტერესოა მისი ბიოლოგიური მტრები, რომელიც ჩვენ
რაზანაზე იყო საუბარი, რომელიც შეიძლება სხვა ბევრი ჭორები გამოიწვია. კი, ამან გამოიწვია, მაგრამ ჩვენ პირობებში ჩვენ ვნახეთ ბუნებრივად ორი სახეობა პარაზიტოიდის, რომელიც არეგულირებს მის რიცხოვნობას და რომელიც დებს კვერცხს და ანადგურებს ფაროსანას. ანუ ამასაც ჭირდება ადაპტაცია. ეს არის მცირე ზომის, ანუ მილიმეტრი, ანუ იგივე ძალიან მცირე ზომის ქინქლის ზომის მწერი, რომელიც ფაროსანას კვერცხში დებს კვერცხს და იწვევს მის დაპარაზიტებას და ორი სახეობის მწერი აღმოაჩინეს ჩვენ დასავლეთ საქართველოში, რომელიც პარაზიტობს ამ მავნებელზე. შემოყვანას რაც შეეხება სხვა სახეობის, რომელიც მწერები, რომელიც ისედაც არის დასავლეთ საქართველოში. ისედაც არსებობს დასავლეთ საქართველოში, ანუ შემოყვანა ჯერჯერობით არ განიხილება ეგრეთ წოდებული კრაზანის, რაზედაც ესეთი ინფორმაციები ვრცელდებოდა. მე მინდა კითხოთ სასოფლის მეურნეობის პროდუქციაზე და ასე თვე აგრეთვე მეცხოველეობის პროდუქტებზე, რომლებიც მოიხმარ მეფრინველეობაზე მაქვს გულისხმობ აქ, რომელიც მოიხმარენ ფაროსანას, იგივე ინდაური იქნება, ქათამი იქნება თუ სხვა შინაური ცხოველი. აი ეს ცხოველები, ფრინველები უფრო სწორედ საშიში არის თუ არა მოსახმარად, რომ ადამიანმა საკვებში მიიღოს, რომლებსაც დიდი რაოდენობით ფაროსანა აქვს ნაჭამი, სიტყვაზე ინდაური იქნება, ქათამი იქნება, შინაური ცხოველი იქნება. ზოგადად ახლა ეს მავნებელი ლანდშაფტური მავნებელია და ძირითადად ხდება ხეების მაღალ სიმაღლეებზე, ძირითადად უყვარს, ანუ განათებულ ადგილებზე პირველი იგივე კვერცხის დადება იქ მავნეობა და რაც შეეხება უკვე შეწამლული, დამუშავებულ ფართობებში ფრინველის და ცხოველის არსებობას ეს არ უნდა იყოს შესაბამისი წესი აქვს ნებისმიერი პრეპარატის გამოყენებას და როდესაც მოხდება დამუშავება ქიმიური პრეპარატით იქ არ უნდა იყოს გარკვეული პერიოდი ცხოველი და ფრინველი თავისთავად თუმცა მისი ასე ვთქვათ ეხა ნებისმიერი მწერს ფრინველი მიირთმევს და ესე არის იგივე ფაროსანას წარმოადგენს კვების წყაროს ფრინველებისთვის და ეს პროტეინის წყაროა და პრობლემას არ უქმნის რა თქმა უნდა ფრინველს და ასევე გემოურთვის ეს ჯერჯერობით არ არის არსად დადასტურებული ამაზე არ გვაქვს ინფორმაცია არ არსებობს ასეთი წყარო მეცნიერული რომ ეს მოქმედებდეს და რაიმე გავლენას ახდენდეს გემოურთვისებებზე იგივე ფრინველის და უყვართ ფაროსანა ვიძახიან კი უყვართ მიირთმევენ და ჩვენ მადლობა ღმერთს რომ ჩვენს რეგიონში ქართლში აღმოსავლეთ საქართველოში იმდენად არ არის გავრცელებული და როგორც ბატონმა დავითმა აღნიშნა ჯერჯერობით არც ერთი კილოგრამი ხილი და მოსავალი არ დავევკარგია ამ მავნე წერის ზემოქმედების გამო და მე იმით ვიქონიებ რომ შემდგომში ასეც იქნება და სახელმწიფო განსაკუთრებულ ყურადღებას მიაქცევს მონიტორინგს იმისა თუ როგორ ვრცელდება ფაროსანა და მისი გავრცელების არეალი როგორია და ინტენსივობა და შესაბამის ღონისძიებებს გაატარებს ჩვენ შევეცადეთ რომ მოსახლეობისთვის მიგვეცა რჩევები თუ როგორ უნდა ებრძოლონ ფაროსანას განსაკუთრებით ზამთრის პერიოდში და სახლებისა და ოჯახების და ფარდულების მიმართებაში როგორ უნდა მოხდეს მათი განადგურება თვითონ სახლის პირობებშიც და ეს არის აუცილებელი ღონისძიებები მე მინდა უთხრა მოსახლეობას იმიტომ რომ მარტო სახელმწიფო და რაღაც სახელმწიფოს მიერ განხორციელებული ღონისძიებები ამ საქმეს ვერ უშველეს იმიტომ რომ თითოეული ოჯახის და თითოეული ადამიანის ჩართულობა უნდა იყოს ამ საერთო პრობლემის მოსაგვარებლად და აქტიურობა საკუთარ ეზოებში და საკუთარ სახლებში თითოეული ოჯახისა არის ყველაზე მნიშვნელოვანი რომ ამ წერის რაოდენობა შემცირდეს იმედს გამოვთქვათ რომ ყველაფერი კარგად იქნება და ნაკლები ფერმერი, ნაკლები ადამიანი დაზიანდება ამ წერის მოქმედების გამო. ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგიხადოთ. დღევანდელი გადაცემისთვის, ეს საინტერესო საუბრებისთვის, აი კონკრეტული მიზნებისა და ღონისძიებების დასახვისთვის, რომელიც აუცილებელია რომ გახორციელდეს ჩვენი მოსახლეობის მხრიდან, რომ ამ მავნე წერის ზემოქმედებას და მავნებლობა რო შევამციროთ და ჩვენს იმედს ვიქონიებთ, რომ მოსახლეობა გაითვალისწინებს ამ ჩვენს რჩევებს და ჩვენი დროც უკვე ამოიწურა ფაქტიურად დიდი მადლობა ყურადღებისთვის პატრიოტულ ტელემაყურებლებო ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები იყვნენ სურსათის ეროვნული სააგენტოს მცენარეთა დაცვის დეპარტამენტის უფროსი ბატონი ნიკოლოზ მესხი და ბატონი დავით კაკაშვილი აგრონომი სამეცნიერო კონსულტანტი ჩვენს ქალაქში დიდი მადლობა მომავალ შეხვედრამდე